გამწვანების აქციაში მიიღეს მონაწილეობა თბილისის მერიის და გამგეობის თანამშრომლებმა, ასევე დედაქალაქის საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებმა. მათ ნუცუბიძის ფერდობზე 4100 ძირი ფიჭვი დარგეს. მერია გამწვანების სამუშაოებს სეზონურად გაზაფხულსა და შემოდგომაზე ატარებს. ამ ეტაპზე თბილისის სხვადასხვა ნაწილში 15 000-მდე ნერგი დაირგვება. მთლიანად აი ამ წლების განმავლობაში მერიას აქვს 70 000-მდე ხე დარგული თბილისის შემოგარენში, იქ სადაც ამის საჭიროება იყო. ჩვენ ვიღებთ რა მონაწილეობას ამ აქციაში, ამით ამავე დროს მოვუწოდებთ და მაგალითს ვაძლევთ ყველა მას, ვისაც სურს მონაწილეობა მიიღოს თბილისის ირგვლივ გამწვანებასა და აი ასეთ ეკოლოგიური არის ფაქტიურად ეს ღონისძიება და აი ამ ღონისძიებებში. ჩვენ უნდა შევქმნათ ახალი გამწვანების ზონები და მეორე მხრივ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე თბილისში ურბანული განვითარება არ უნდა მოხდეს გამწვანების ზონების შემცირების ხარჯზე. ეს ტერიტორია, რომლის განაშენიანებაც ეხლა მიმდინარეობს, ძალიან ბევრს სხვადასხვა დროს ჰქონდა ასე ვთქვათ თვალი დადებული და იმედია ეს 4000, ამ 4000 ნერგის დარგვა იქნება სერიოზული პრევენცია მომავალში, რომ ვერავინ ვერასოდეს ამ ტერიტორიაზე მშენებლობა ვერ წარმართოს.